ნადირობა ხმებზე ქართული ოცნება მისთვის კრიტიკულ ოლქებში ყველა მეთოდს იყენებს გამარჯვების მოსაპოვებლად. ნადირობაა გამოცხადებული პენსიონერებზე. სახლში უცვივდებიან ოპოზიციის წარმომადგენლებს. ფული, დაშინება, გადასატანი, ყუთი, არალეგალური შტაბი. ამ არაფორმალური მეთოდების მიღმა ფორმალური მისიი ზუგდიდში გადაიყვანეს დესანტი. ამ ოფისში ცეკვის გარდა ყველაფერ შეგასწავლიან, მათ შორის ამობრჩეველთა გულის მოგებას ფულის სანაცვლოდ. ქართულმა ოცნება მოქალაქეების მოსყიდვის მეთოდები კიდევ უფრო გააუმჯობესა. თუ დღემდე ფულის გადაცემა ხელიდან ხელში უშუალოდ საარჩევნო უბნებზე ხდებოდა, ახლა საქმის მოგვარება არჩევნებამდე კონსპირაციულად მოწყობილ ოფისებში ხდება. ინფორმაცია ფორმულას წყარო მიაწოდა. ფაქტის გადასამოწმებლად ჟურნალისტები ადგილზე ავტოქარხნის უბანში მივიდნენ. სადაწერია და აწერია, ალბათ. რატომ არ აწერია? და შეიძლება როდის გახარბა ახია. როგორ? ხარბა ახია. სწორედ ეს არის ოცნების არაფორმალური შტაბი, სადაც გვაფრთხილებენ, რომ უცხო პირთა შესვლა აკრძალულია. ოფისის თანამშრომლები გვეუბნებიან, რომ აქ მხოლოდ კოორდინატორთა რეგისტრაცია ხდება, თუმცა მოქალაქეები, რომლებიც ფორმულამ ჩაწერა, კოორდინატორობას უარყოფენ, უპასუხოდ ტოვებენ სხვა შეკითხვებსაც. რატო ეს ისონი ქართული ოცნების შტაბში? რატო ხმა მივეცი? რას მიეცით ხმა? რას მივეცი ხმა? ეს რა თქვენი საქმეა? არა, დღეს ვისანაცვლოდ მიეცით? არა, ვისანაცვლოდ მიეცით? არაბელი, არა, არაფერი არ ხდება, უბრალოდ მზადებით, შვიდობიანად, გემრიელად, რომ რა თქმა უნდა ისე გავიმარჯვით მეორე ტურსაც. ანუ მზადებაში რა სკულის? მზადებაში ის არის, რომ ერთმანეთში ლაპარაკობთ იმას, რომ ულოცავთ უკვე წინასა ერთმანეთს. არა, ხა მე არ ვიცი, არც ამიღია და არც ვიცი. აქ რატო ხარ? აქ რატო ვარ და ცხოვრობ აქ დაბა? სადაც მინდა იქ წავალ და იქ დავჭდები. ოცნებას რომ ამობრჩეველთა მოსყიდვა, განსაკუთრებით კი პენსიონერების დაწყებული აქვს ქუთაისის მერობის კანდიდატმაც იცის. ხატია დეკანოიძე ამბობს, რომ გაყალბების სქემა გამოვლენილია და ამობრჩეველთა ხმების დასაცავად მუშაობა დაწყებულია. თუმცა როგორც ჩანს, ოცნება აქ მხოლოდ ხმების ყიდვით არაა დაკავებული. ვიცე მერობის კანდიდატის ინფორმაციით, ხელოვნურად არის გაზრდილი იმ მოქალაქეთა სია, რომლებსაც გადასატანი ყუთი ესაჭიროებათ. პირობას გაძლევთ, რომ რა თქმა უნდა თვითოულ ხმას გაუფრთხილდებით. თქვითოული თქვენი ხმა იქნება დაცული და ჩვენ ყველაფერს წარმოუდგენელს ვიზავთ უბნებზე იმისთვის, რომ გამარჯვება, გარდაუვალი გამარჯვება საბოლოოდ გავიფორმოთ. ჩვენმა მხარდამჭერებმა გამოავლინეს, რომ გადასატან ყუთში და სიაში, რომელიც გადასაღამ ყუთთან ერთად არის ქართული ოცნების წევრის კოორდინატორი მედიკო ქურდიანი. ამ ქალბატონთან საუბრისას აღმოჩნდა, რომ მას არ მოუთხოვი ამ სიაში ჩასმა. თუმცა ოპოზიციას, როგორც ჩანს, ხმების დასაცავად ბრძოლა მხოლოდ ქუთაისში არ მოუხდება. ხმაური იყო ზუგდიდშიც. ნარგიზა ნაყოფია ოცნებას დაშინებასა და ზეწოლაში ადანაშაულებს. მან დასახმარებლად ოპოზიციის კოორდინატორს მიმართა. დაპირისპირება სწორედ მის სახლში დაიწყო, რადგან იქ ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მივიდნენ. რა მოხდა? ზუგდიდში რომ ხელისუფლებას საქმეს ახარბიელო დარაქვს წულუკიანის დაუგეგმავის სტუმრობაც მეტყველებს. სამეგრელოში ჩასასვლელად კულტურის მინისტრმა დადიანების სასახლის დაუსრულებელი რეაბილიტაცია მოიმიზეზა და ეს კულტურული ღონისძიება სიძღლისა და სიძულვილის გასავრცელებლად გამოიყენა. სამიზნე რა თქმა უნდა ოპოზიცია იყო. ნაციონალები ზუგდიდში ვერ იბოგინებენ, იმიტომ რომ მათ ისევე როგორც მთელ საქართველოს მეგრელებს და ზუგდიდს მოუტანეს ძალიან დიდი ზიანი. ქართველებს აღარ უნდა თმიშა, ქართველებს აღარ უნდა ნაციონალური მოძრაობა. ვინ გაიმარჯვებს ზუგდიდსა და დანარჩენ საქართველოში, ეს წულუკიანის გადასაწყვეტი არ არის. არჩევანს ერთპარტიულ მართლობასა და კოალიციურ მთავრობას შორის ხალხი ხვალ გააკეთებს.